სკოლაში უფრო დიდი мотиваცია მქონდა, როცა მივიდიოდი და მეგობრებს ხდებოდი, ვიდრე ეს ხდებოდა ონლაინის შემთხვევაში, ასე რომ რაღაც მაინც გაურკვევლობაში და კითხვის ნიშნების ქვეშ დაურჩი. მოსწავლეები იბოჭებიან და რაღაც ხრი ვცდილობენ, რომ არისაუბრონ იმ საკითხებზე, რომლებზე შეიძლება ასე კლასში პირდაპირ შეხვედრის დროს ძალიან ჩაოლებრივად თქვა. რაღაც მაგალითად კითხვა გიჩდება და მასწავლებელს ვერ ეუნები ამ შეკითხვას და მერე იწყებ Google-ს და ან არასწორ შედეგს გადიხარ, ან საერთოდ შედეგს ვერ იღებ. ის საკითხები, რომ ზოგიერთ ოჯახში 4, 5 ბავშვი ყავთ, რომ მაგალითად ვიცი შენ კლასელებსაც, რაღაც ხრი რთულია, როცა ხუთივე მოსწავლეა ან მაგრამ მნიშვნელობა გინდა 4-3 იყოს მოსწავლე, ნებისმიერ ის რთულია, რადგან რაღაც მომენტში ეს წარმოქმნის დისკომფორტს, ის დრო რაც ეთმობა, რაღაც ხრი გაჩერდი ან ხმა გამურთო, ჩავრთო და ამ პროცესებს, ან ინტერნეტი გაითიშას, შუქი გაითიშას პროცესებს. უკვე ვეღარ ეთმობა მოსწავლის გაძახების და ასე რომ ვთქვათ, მის ცოდნის გამომჟღავნების მომენტებს. მასწავლებელი ეტყვის მოსწავლის, რომ იცი რა ეს შეგეშალა და გამოსწორდი და გასწავლი მე შენ ეს როგორ უნდა გააკეთო და აგიხსნი რა შეგეშალა. ეს მომენტი რაღაც დაიკარგა ამ ონლაინ სწავლების დროს და ეს იყო ყველაზე დიდი პრობლემა ზოგადად დავალებებშიც, რომ მოსწავლეები მათ შეცდომებს ძალიან ხშირად ამეორებდნენ მეორე დღეს და მესამე დღეს. ფაქტურად ერთი წელი ონლაინ სწავლებაში, ასე რომ ვთქვათ, დაიკარგა და ის დრო, რომელიც შეიძლებოდა მოხმარებულიყო იმ ფაქტს, რომ მეგობრებთან და გაგეტარებინა დრო და ეს დრო მოგონებების დაგროვებაში დახმარებოდა, რომელსაც რამდენიმე წლის შემდეგ, ათეული წლის შემდეგ აიხსენებდი, დაიკარგა ფაქტურად ერთი წელი ხო პატარა დრო არ არის. გარდა ამისა, იმის გააზრება უკვე მე 10 კლასში რომ მიდიხარ და კლასელებს ხვდები, რომლებიც რეალურად შენზე მაღლები არიან, ბევრად უფრო რომლებიც გახსენდება, უფრო განათლებულები არიან და ბევრად უფრო სხვა საკითხებზე კიდევ მათთან საუბარი და მათთან კონტაქტი. თუ ადრე შემოიფარგლებოდა მხოლოდ მარტივი საკითხებით, სპორტი, ფეხბურთი ასე შემდეგ, ახლა უკვე ცოტა კიდევ ლიტერატურაც და ეს საკითხებზე საუბარი, რომლებიც შენს გაძლევს. ეს ცოტა არის უცნაური საკითხი, რადგან შენს თავს უსვამ შეკითხვას, რომ ეს ამის წელიწადში ეს როგორ შეცვლილა და როგორ არ მინახია.